თუ სროლის დროს კაია რომ კარგად აჯდება, ცუდია რომ თუ კაბურაში გიდევთ, ხელი რო დატაცოთ, უნდა გქონდეთ დამოღამებული რომ ესე მოკიდოთ. პირდაპირ რო დატაცოთ, შეიძლება ამას მოკიდოთ ხელი და რაღაც როცა წამები წყვეტს, ვთქვათ ამოიღო და ისროლო, ხო? დაიბენით ან რაღაცა და კაბურას პირდაპირ ამას დატაცეთ ხელი, აგე ხელს ვერ მიაწვდით. თუ აი მაშინ არ ჩავიდა, ამიტომ უნდა გქონდეთ დამოღამებული, რომ ზემოდან კი არ მოკიდოთ, ესე გვერდზე მოკიდოთ რა. 17 ტყვია მიდის ამაში. ლუგერი 9-19. აი მაქვს, ხო. ჭიდზე გეტყვით, რომ ყოჩაღი მჭიდია. აი ესეთი. აწერია, რომ 9 მილიმეტრიო, რომ ვიღაცას რაღაცაში არ შეიშალოს. ჩვეულებრივ ლუგების ვაზნას ჩავდებ სამ ცალს. კი. ამ თოლმა ტვინი შეჭამა რა, თან მაგრად ცივა, ყინვა.